ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. როგორ მიმდინარეობს აზიური ფარუსანას საწინააღმდეგო ღონისძიებები დასავლეთ საქართველოში, რამდენად საშიშია ქიმიური პრეპარატები მოსახლეობის ჯანმრთელობისთვის და როგორ დავიცვათ უსაფრთხოების წესები, რა უნდა იცოდეს ფერმერმა თხილის მოვლასთან დაკავშირებით? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსი, სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დასავლეთ საქართველოში აზიური ფარუსანას საწინააღმდეგო ღონისძიებები უკვე ორ კვირაზე მეტია, რაც მიმდინარეობს სამეგრელოში, გურიასა და იმერეთში. დაახლოებით 58,000 ჰექტრის დამუშავებაა დაგეგმილი ქიმიური წამლობისას. ვიფენტრიპის ჯგუფის პრეპარატს იყენებენ, რომელიც, როგორც ამბობენ, რეკომენდირებულია მსოფლიოს წამყვანი ენტომოლოგების მიერ და გამოცდილია საქართველოში. სახელმწიფომ თავის თავზე აიღო აღნიშნული სამუშაოები 13 მილიონიან პროექტში ქართულ მხარეს USAID-ს ეხმარება, თუმცა ფერმერთა გარკვეული ნაწილი აცხადებს, რომ პროცესი დაგვიანებულია და პრეპარატები არც თუ ისე უსაფრთხო. შარშან მავნებლის გამო ფერმერებმა მილიონობით ზარალი მიიღეს. რა ტიპის მავნებელია აზიური ფაროსანა? როგორია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილება ახალ მავნებლებთან მიმართებაში? ეკონომიკის კითხვებს სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე მცენარეთა დამცველი ზურაბ ლიპარტია უპასუხებს. ცოტა ხანში ჩამოგვიერთება USAID-ის საქართველოს სასოფლო სამეურნეო წარმოების ეფექტიანობის აღდგენის პროექტის მენეჯერი მამუკა გაჩეჩილაძე. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. ბატონო ზურაბ, გამარჯობათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ გადაცემაში და ამ ესეთ საკმაოდ საინტერესო თემაზე. თავდაპირველად მაინტერესებს, რა ტიპის მავნებელია ეს აზიური ფიროსანა, რომელიც თვარსები შარშან გაპოჩდა პირველად? დიახ, მოგესალმებით. მავნებელი მართლაც საინტერესოა იმ მხრივ, რომ საქართველოში დაახლოებით 35 მსგავსი სახეობის მწერი არსებობს, რომელთაც ბუნებრივი მწერები გააჩნიათ და ეს რეგულირდება, ესე ვთქვათ, ბუნებაში, მაგრამ ეს მავნებელი არის სამხრეთ აღმოსავლეთ აზიიდან, კერძოდ კორეა, ჩინეთი, იაპონია, ეს მის სამშობლოა, იქიდან მოხვდა ამერიკის შეერთებულ შტატებში 2000 წელს და მოგხსენებათ, საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობებისას გამოიყენება საშუალებები, კონტეინერები, იგივე სხვა საშუალებები, რომელიც დიდი რაოდენობით მოძრაობს ზღვით და ვფიქრობთ, რომ შემოვიდა ზღვით კონტეინერების მეშვეობით. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ არის 2015 წელს, ასე ვთქვათ, შემოსული საქართველოში, ეს მანამდე შემოვიდა, თუმცა მათი რაოდენობა ძალიან მცირე იყო, ის ზიანს არ აყენებდა ბუნებას, სასოფლო კულტურებს, არ აწუხებდა მოსახლეობას და ამდენად ეს შეუმჩნეველია. ეხა მუტაცია განიცადა თუ რა მოხდა? ესეთ გააქტიურებულია. ესე იგი, სპეციალისტების გათვლით, ამერიკელი სპეციალისტების გათვლით, ერთი დედლის მიერ დადებული კვერცხიდან მეოთხე წელს 92,000 ინდივიდი იჩეკება. წარმოგიდგენიათ, ესე იგი, როგორ პროგრესიით მრავლდება, ამიტომ სწორედ რიცხოვნობამ შექმნა პრობლემა, თორე მსგავსი სახეობები საქართველოში არსებობს. და განსაკუთრებით ერთის თხილს. ჩვენ წარმოვიდგინეთ, განსაკუთრებით თხილი არის მესამე ადგილზე მისი საყვარელი საკვებიდან, განსაკუთრებით ერთჩის ვაშლს, ატამს, მსხალს, თხილს და შემდეგ. სულ აზიანებს დაახლოებით 300 სახეობის მცენარეს, როგორც სასოფლო სამეურნეო კულტურებს, ასევე ტყის კულტურებს, ასევე ბოსტნეულ კულტურებს. არ არსებობს კულტურა, რომელსაც მავნებელი არ აზიანებს. და უნდა აღინიშნოს ერთი სპეციფიკური, ესე იგი, თვისება ამ მომენტის, მას უწოდებენ მოსავლის მავნებელს. ის აზიანებს მოსავალს, ნაყოფებს აზიანებს. და არა მანამდე პროცესს არ უშლის ხელს. არ უშლის, იგი იკვებება მხოლოდ და მხოლოდ ნაყოფებით. ჯერ ესე იგი თხილით, შემდეგ რაც წიფებაში შედის იმ პერიოდში, იმით იკვებება. შემდეგ აგვისტოში, სექტემბერში გადავა სიმინდში. თუმცა სიმინდი უკვე არის, ასე ვთქვათ, თბილისებურ ფაზაში და იკვებება სიმინდი ტაქტიურად. კარგით, რაც შეეხება საწინააღმდეგო სამუშაოებს, მე უკვე ვთქვი შესავალში, რომ წელს ჩაერთო ამაში სახელმწიფო ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებით, მაგრამ არსებობს ესეთი მოსაზრებები და პრეტენზიები გამოითქვა ფერმერების მხრიდან, რომ ესა პროცესი არის დაგვიანებული. დიახ, ამაზეც მოგახსენებთ, მინდა რამოდენიმე სიტყვით იმ სიტუაციაზე გავამახვილო ყურადღება, რომელიც მეთხილეობის სექტორში არის სამწუხაროდ. დაახლოებით 60,000 ჰექტარი არის თხილი საქართველოში და მცენარეთა დაცვის ღონისძიებები ტარდება, თქვენ წარმოიდგინეთ, მხოლოდ 20%-ზე ამ 60,000 ჰექტრიდან. საქართველოში არის მავნებელ დაავადებები, რომელიც თხილს სერიოზულ ზიანს აყენებენ. ეს არის კვირტის ტკიპა, შავი ხარაბუზა, ცხვირგზელა და დაავადება ნაცარი,
ეს კომპლექსური დაავადებები და მომავლები აფუტკარების შემთხვევაში სერიოზულ ზიანს აყენებენ. მათ შეუძლიათ მოსავლის 70-80% გაანადგუროს. და აღსანიშნავია ეს გარემოება, რომ ეს ზემოთ ჩამოთვლილი მომავლები ეწევიან ფარულ ცხოვრებას, ანუ ისინი ზოგჯერ არიან ხეროში, ნაყოფში და ასე შემდეგ, კვირტში და ასე შემდეგ. და ამიტომ მათ წინააღმდეგ მხოლოდ ქიმიური პრეპარატების გამოყენება არ არის ეფექტური, საჭირო არის მექანიკური ღონისძიების გატარება. ანუ შემოდგომაზე და სამთარში, როცა მოსავალს ავიღებთ, დაზიანებული ტოტების მოჭრა სიმპტომატურად ეტყობა. თან არის რომელიად დაზიანებული. კვირტესკება ეზამთრებს სამთრის კვირტებში, ანუ ეტყობა კვირტს, რომ გაბერილია და გაწითლებულია. ჩვენ სანამ დავიწყებდით, ესე იგი ამ ღონისძიებას ფაროსანაზე გავაკეთეთ მონიტორინგი დასავლეთ საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი გავრცელება ქონდა კვირტესკებას. რომელიც საწინააღმდეგო ღონისძიებები უნდა გატარდეს აპრილ-მაისში. და თქვენ წარმოიდგინეთ, ხოლმე 20%-ზე, ფართობის 20%-ზე ატარებს მოსახლეობა ამ ღონისძიებებს და შედეგი სამწუხაროდ ეს ძირთად სამეგრელოში არის ეს პრობლემა თუ გურიაში, იმერეთშიც? სამეგრელო გურიაში მეტნაკლებად გურიაში, უფრო მეტად სამეგრელოში, სადაც ყველაზე დიდი თხლის ფართობებია. ეს რაც შეეხება დანარჩენ მომლებს, რომელიც წინააღმდეგ ღონისძიებები აუცილებლად უნდა გაატაროს მოსახლეობამ და რატომღაც მოსახლეობაში გავრცელებულია ესეთი აზრი, რომ ხილი დაერგო და მან მარტო მოსავალი უნდა მოგცეს. სხვა, ესე იგი, ყურადღება ხილს არ სჭირდება. არც დაცვა, არც გამოკვება, ასე ვთქვათ, სასუქებით და არც შემდეგი მოვლა. ანუ ისე როგორც დავუშვათ ვენახსოვლიან, ხშირად ამბობენ, რომ აი საერთოდ ყველაფერი ხილს არ სჭირდება და ამიტომაც არჩევენ ხილის. ამიტომაც არის არჩეული ხილი, თუმცა ვისაც საწარმო პლანტაციები გააჩნია და იცის როგორ უნდა მოუვაროს, მათ შესაბამისად კარგი მოსავალიც აქვს და დაზიანებაც იქ არ აღინიშნება. ეს ფალნატლი ჩანს იმ ადგილებში, იმ რაიონებში, სადაც ხილს მოსახლეობა უვლის. სადაც არ უვლის მოსახლეობა, თქვენ წარმოიდგინეთ, ესე იგი ტყეებია ესეთი, მზის შუქი არ ჩადის, ესე იგი ხილის ნარგებებში, სადაც აი ენტომოლოგიური პრაქტიკული გაკვეთილი შეიძლება ჩავატაროთ, რა მავნებელ დაავადებები არის იქ. მთლიანი კომპლექსი არის მავნებელ დაავადებების. ეს არა მარტო ფაროსანა, არამედ ეს კომპლექსი, რა თქმა უნდა, თავისი ზიანი მოაქვს. ამას დაემატა ფაროსანა, რომელიც აზიანებს. ეხლა ისმის რატომ მაინც ხო სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ ამ მავნებლის განადგურებაში ჩაერთოს? მე თქვენ ჩამოთვალეთ რამდენიმე მათგანი და თქვით, რომ არც თუ ისე მარტივად არის საქმე. რატომ ჩაერთოს სახელმწიფო? ძალიან კარგი კითხვა არის. ჩვენმა ამერიკელმა კოლეგებმა გვითხრეს, რომ 2010 წელს ამერიკის სოფლის მეურნეობას მავნებელმა ფაროსანმა მიაყენა 21 მილიარდი დოლარის ზარალი. გასულ 2010 წელს. მაშინ, ესე იგი, პენსილვანიაში 2000 წელს აღნიშნა მხოლოდ ერთ შტატში ეს მავნებელი, დღესდღეობით გავრცელებულია 34 შტატში. მას ძალიან ძლიერი გავრცელების უნარი აქვს. იგი დაფრენებს დღეში დაახლოებით 24 კილომეტრს. მისი კონტროლი ძალიან ძნელია და ამიტომ ჩვენ გაგვაფრთხილეს და ამიტომ მას გვეხმარებიან ამერიკელი კოლეგები, რომ ის პრობლემა, რომელიც ამერიკაში იყო 2000 წელს, საქართველოში არ განმეორდეს. არსებობს ამის ნიშნები? რა თქმა უნდა, არსებობს. თუ ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას ღონისძიებებში და არ დავწევთ პოპულაციის რიცხვს დაბლა, ანალოგიური სურათი გვექნება. და მე ერთ გარემოებას მინდა გავუსვახაზე, რომ ძოლის ღონისძიებების სპეციფიკა გამომდინარეობს მავნებლის ბიოლოგიიდან. ხოლო მავნებლის ბიოლოგია დაკავშირებული არის ტემპერატურულ რეჟიმთან. ანუ მე იმას თქვა მინდა, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში უფრო ადრე არის დასაწყები ღონისძიებები, ვინაიდან შედარებით ციტკოა, ვიდრე დაუშვა წალენჯიხა ჩხოროწყუში. იქ მავნებელი სხვა დროს გამოდის. მავნებელს გააჩნია მოზამთრობის ფაზა. ის, ესე იგი, გადის ამ ფაზას ადამიანის საცხოვრებელ ადგილებში და თბილ ადგილებში, ეძებს ან ტყეში, ან შენობებში, შენობა ნაგებობებში. მისი გამოსვლა ბუნებაში არის გაწიანურებული, გაგრძელდა თითქმის ივნისის შუარიცხვებამდე. ვინაიდან ფლიანი მასა არ იყო გამოსული მამნებლის, ამიტომ მაისში მის წინამდე წამლობას აზრი არ ქონდა, ამიტომ რომ ეს იქნებოდა ფუჭი დანახარჯები. ჩვენ დავიწყეთ წამლობა მაშინ, როდესაც მამნებლის კონცენტრაცია არის მაქსიმალური ივნისიდან. ეხა ჩვენ შემოგვიერთდა მამუკა გაჩიჩელაძე, რომელიც არის USAID-ის საქართველოს სასოფლო-სამეურნეო წარმოების ეფექტიანობის აღდგენის პროექტის მენეჯერი. გამარჯობათ, ბატონო მამუკა, და მადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რატომ ჩაერთო ამერიკული მხარე ამ პროექტში? ბატონო ზურამა ისაუბრა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუ რა ზიანი მიაყენა ამ მავნებელმა. თქვენი მოტივაცია რა არის ამ შემთხვევაში და როგორ ეხმარებით ქართულ მხარეს? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოხარული ვარ თქვენთან ეთერში პირველად და
ისურვებ წარმატებებს. Მე შემიძლია თქვა ერთი რაღაცა, რომ USAID-ის RIP-ის პროექტმა დაუყოვნებლივი მოქმედებები განახორციელა იმ მოთხოვნის შესაბამისად საქართველოს თავრობამ და კერძოდ რუსეთის ეროვნულმა უსაფრთხოების ეროვნულმა სამსახურმა დააყენა და ეს არის ის პრობლემა, რომლითაც თვითონ ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან შეწუხებული არის. თვითონ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამ გიგანტურ სახელმწიფოში ეს პრობლემა დგას უკვე 15 წელია მეტი და ამ გიგანტური სახელმწიფოს ბოლომდე ვერ გაუმკლავდა ამ პრობლემას. უკვე 15 წელია. იციან რა ამ პრობლემის მნიშვნელობა? რი პროექტმა უმოკლეს ვადებში მოახერხა ყველა დაინტერესებულ მხარესთან შეთანხმება, წამყვანი როგორც ამერიკის, ისე ევროპის ენტომოლოგების მოწვევა და სურსათის ეროვნული სამსახურის სააგენტოს სპეციალისტებთან ერთად დაიწყო ამ საკითხის შესწავლა. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის გლობალური საკითხი, ეს ერთ წელიწადში და ორ წელიწადში არ წყდება, ამას უნდა ფუნდამენტური მიდგომა, როგორც დაუყოვნებლივი მოქმედება, ისე შემდგომი სამეცნიერო მოქმედებები, რომლითაც ჩვენ აქტიურად ვართ ჩართული. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სოფლიოში წამყვანი ყველაზე მაღალი დონის უნივერსიტეტის სპეციალისტები, პრაქტიკოსები მოწვეული იყვნენ საქართველოში, ადგილობრივ სპეციალისტებთან ერთად მუშაობდნენ ამ პრობლემის შესწავლაზე და დაისახა კონკრეტული ღონისძიებების გეგმა, თუ როგორ უნდა გაუკლავდეთ ამ პრობლემას საქართველოში გარკვეული პერიოდის განმავლობაში. და ერთ-ერთი არის ის ქიმიური პრეპარატები, რომელიც არის უკვე შემოტანილი და რაზეც არის ასე ვთქვათ კრიტიკა, რომ ეს არ არის მთლად ასე ვთქვათ. ან მე ვიტყოდი ერთ ესეთ რაღაცას, რომ მე როგორც ვიცი, ახლა ბატონ ზურაბი დამეთანხმება, ის უკვე ბატონ ზურაბზე დიდი სპეციალისტი ამ დარგში მე მგონი არ არის. ეს არის ჩვეულებრივი პესტიციდი, ინსექტიციდი, რომელიც ბიფენტრინის შემცველი პესტიციდი, რომელიც ანალოგიც ჩვეულებრივ ფერმერთა მომსახურების ცენტრებში, რომელიც რავლად არის საქართველოში წარმოდგენილი, იყიდება, მაგრამ და ამასვე გვირჩევენ ჩვენი ამერიკელი სპეციალისტებიც, ну, მრავალი ამის საბუთი და დასკვნა არსებობს, რომ ყველაზე ეფექტურად თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მუშაობს ეს პრეპარატი. ამიტომ გადაწყდა, რომ სწორედ ამ პრეპარატის მეშვეობით იქნება დამუშავებული ეს ფართობები, მაგრამ ამაში განსაკუთრებული არაფერი არ არის, ნებისმიერ ფერმერმა ეს მეთხილი იქნება თუ მევენახე შეუძლია ნებისმიერ დროს მივიდეს მაღაზიაში და უსახელოს ესა და ეს ნივთიერების შემცველი პრეპარატი და თავისუფლად იყიდება მაღაზიებში. ასე რომ აქ რამე სიახლე ნამდვილად არ არის. მაინც დავა კონკრეტოთ, არის საუბარი იმაზე, რომ აწერია ამ პრეპარატსო, ესე ამბობენ ყოველ შემთხვევაში, რომ 50 მეტრის ახლოს არ უნდა იყოს მოსახლე, არ უნდა იყოს ეზოში ჭა, არ უნდა იყვნენ იქ ანუ სახლები, ანუ საუბარია იმაზე, რომ ეს ხოლმე ხოლმე განკუთვნილია ფართობებზე და არა დაუშვათ მოსახლეობას, რომელსაც აქვს პატარა ასე ვთქვათ თხილის ნარგავები. ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ იმათ მაგც ისარგებლონ ამ პროგრამით? ჯანმრთელობის კუთხით გულისხმობ, რა შედეგი შეიძლება მოყვეს? ვახსენებთ, რამოდენიმე სტუმინდა ვქო ბიფენტრინზე ეს პრეპარატი, ამ მოქმედი საწყის ნივთების შემცველი პრეპარატი ევროპაში დარეგისტრირდა 1984 წელს, იგი დარეგისტრირებულია ევროპის ყველა ქვეყანაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, საქართველოში დაახლოებით 15 წელს უკან დარეგისტრირდა ეს პრეპარატი, სახელმწიფო რეგისტრაცია გაიარა ამ პრეპარატმა. ანუ ამ პრეპარატზე არსებობს უსაფრთხოების დოსიე, სადაც მოცემული არის მისი მოქმედება ადამიანის ჯანმრთელობაზე, სისხლიანებზე, ასე გარემოზე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პრეპარატს, ყველა პრეპარატს, არამარტო ბიფენტრინს, გააჩნია თავის მოხმარების წესები და პირველ რიგში ეს გულისხმობს უსაფრთხო ოპერატორის მიერ, რომელიც ასრულებს შესხურებას, უსაფრთხოების ზომების დაცვას. მას აუცილებლად უნდა გააჩნიოს ინდივიდუალური დაცვაშოლებები, აუცილებლად უნდა ქონდეს არწინაღი და სათვალე. ესე არა, როგორც ერთ ხელში სიგარეტი უჭერებს და მეორე ხელში შემასხურების ტოტი. ეს ნახეთ გურიაში, როცა ადამიანი ასრულებდა ვენახს შამიამით. ყველა დაუშვებელია ეს. უბრალოდ შემოდი საქართველოში პესტ მენეჯმენტი, ანუ მამლებლების წინააღმდეგ კონტროლი, რომელიც თანამედროვე დონეზე, თანამედროვე მეთოდების დანერგვას გულისხმობს. რაც შეეხება პრეპარატების გამოყენებას საკარმენტო ნაკვეთებში. მოსახლეობის ძირითადი შემოსავლის წყარო არის სასამონო კულტურები, რომელიც არის საკარმენტო ნაკვეთებში. ნახევარი გექტარი 7500 მეტრი ადამიანს აქვს საკარმენტო ნაკვეთში. ბოსტანი არა მარტო. რა თქმა უნდა, იქ არსებობს სცენარები, არსებობს მავნებელ დაავადებები, რომელთა წინააღმდეგ უნდა გატარდეს ბოლის ღონისძიებები. ჩვენი კანონმდებლობით დაშვებული არის საკარმენტო ნაკვეთებში პრეპარატების გამოყენება, უფრო აუცილებელი არის უსაფრთხოების წესების დაცვა.
რა თქმა უნდა. ანუ უსაფრთხოების წესების დაცვაში უფრო კონკრეტულად გავიგეთ, რომ ვინც ამ ოპერაციას ასრულებს, იმას უნდა ჰქონდეს სათანადო აღჭურვილობა, მაგრამ ადამიანები, რომლებიც იქ ცხოვრობენ, მათთვის რამდენად უსაფრთხოა მას შემდეგ, რაც მოხდება შეწამვლა ამ ფართობების? მათთვის იმ ადგილებში, სადაც მოხდება შეწამვლა, ერთი მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ შეწამვლა ხდება წრულწვეთოვანი ტექნოლოგიით, ეს რას ნიშნავს? მეტი ზომა არის ძალიან მცირე, ჰექტარზე იხარჯება დაახლოებით 200 ლიტრი წყალი, 200-240 ლიტრი წყალი, შედა ამისად ეს პრეპარატი გახსნილია ამ რაოდენობის წყალში. მეტი ზომა არის ძალიან მცირე, ის პრაქტიკულად მიწაზე არ ცხება, ეგრევე ესე იგი ფოთლებზე ეწებება, და საფრთხე იმისა, რომ იქ ესე იგი აიმე მოწამო მოხდეს, ან რაღაც გაურკვეველი სიტუაცია, პრაქტიკულად გამორიცხულია. ოღონდ წამლობის პერიოდში ადამიანი არ უნდა მოხვდეს ჭალში, რომელსაც უშვებს შემასხურებელი აგრეგატი. ეს არის ერთადერთი პრობლემა. რა თქმა უნდა, ეხლა იქ თუ ჭა არის, აუცილებელია ჭა, თუ ახლოს არის ამ თხილთან, დავიცვათ, გადავაფაროთ რაიმე, რომ პრეპარატი არ მოხვდეს წყალში, და შეწამლიდან მესამე დღეს შესაძლებელია იმ ადგილებში გასვლა, სადაც მოხდა წამლობა. ეს იწამლება არა ნიადაგი, იწამლება ხეები, რომელიც არის ზევით და მიმართული არის ჭავლის სპეციალური სისტემა. მე მაგას შესაბამისად ფრინველებით და უნდა მოერიდნონ, მე გულისხმობ შინაურ ფრინველებს, რომლებიც რა თქმა უნდა, ფუტკარი შინაურ ფრინველები. ეს არ ამარტო ამ პრეპარატს ეხება, არამედ ზოგადად მცენარეთა დაცვის ტექნოლოგიებს. უკვე შეწამული არის 6000 ჰექტარი. არც ერთ შემთხვევაში არ ქონია ჩვენ არც მოწამლის, არც ფუტკრების დახოცვის და შემდეგ. ანუ ოპერატორები დატრენირებული არიან ჩვენს მიერ, ეს ოპერატორები. რა თქმა უნდა, მათი აღჭურვილობა ესკაფანდრები და რაღაც შეიძლება ცოტა შიშის მომგვრელია, რა თქმა უნდა, ახლა ამერიკელები ნორმალური. ამერიკელები არა ჩართული, მათ მოითხოვა ეს მაღალი სტანდარტი უსაფრთხოების დაცვის და ამან მოსახლეობაში გამოიწვია შეშფოთება, რომ რაღაც განსაკუთრებული პრეპარატია და განსაკუთრებული შეწამვა. ეს არის ჩვეულებრივი, უფრო მეც გეტყვით. დასავლეთ საქართველოში ციტრუსებში იყენებენ B58, რომელიც არის პირველი კატეგორიის პრეპარატი. ეს რას ნიშნავს? პირველი კატეგორია საშიში. საშიშურების კლასით. ბიფენტრინი არის მეორე კატეგორიის საშიშურების კლასის პრეპარატი. გასაგები, ეხა ჩვენ გადაცემაში რეკლამის დროა 2.92.11.92.92.89, ეს გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები, თქვენ უკვე შეგიძლიათ დაგვირეკოთ და ჩაერთოთ დასვა, ჩეკითხვა ამ საკითხთან დაკავშირებით, დაგველოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ როგორ მიმდინარეობს აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებები დასავლეთ საქართველოში. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სურსათის უმნებლობის აგენტოს უფროსის მოადგილე, მცენარეთა დამცველი ზურაბ ლიპარტია და რიპის მენეჯერი მამუკა გაჩეჩილაძე და მსმენელია ხაზზე მოვისმინოთ შეკითხვა და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მე გაწუხეთ გურიის რეგიონიდან, კერძოდ ლანჩხუთიდან. ჩვენთან არის დიდი რაოდენობით ეს წერი და შეწამლა მიმდინარეობს, მაგრამ მას დაუშვებელია 50 მეტრის მანძილზე იყოს სასმელი წყალი, იყოს ფრინველები, იყოს ბოსტნეული და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს, ჩვენთან არის ქალაქის ტიპის დასახლება და გვაქვს ეზოში დიდი რაოდენობის ხილის ფართობი და როგორ უნდა შევწამოთ ისინი, როცა ახლოს 20 მეტროშია ჩვენთან სასმელი წყალი, მოსახლეობა, ფრინველები, ფუტკარი და ასე შემდეგ. გასაგები, ანუ რამდენად მაქნება რადი შეიძლება ჩვენი ბაღები? მადლობა, მადლობთ. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ამ თემას შევეხეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ განვმარტოთ მსმენელს. დიდი მადლობა ზარისთვის. მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმორო, რა ვიცი, საშიშროებას არ წარმოადგენს. პრეპარატი დარეგისტრირებულია საქართველოში ბოსტნეულ კულტურებზე, მის გამოყენება შეიძლება ბადრიჯანში, ტომატში, კიტრში და ასე შემდეგ. ეს არის ჩვეულებრივი პრეპარატი, რომელიც არ განსხვავდება სხვა პრეპარატებისგან, ოღონდ აუცილებელი არის პრეპარატების გამოყენების შემდეგ დავიცვათ ლოდინის პერიოდი, ანუ ბოლო შესკურებიდან მოსავლის აღებამდე. დაახლოებით 2 კვირა უნდა გავიდეს, რომ მოსავალი აიღოთ. სიახლოვეს არა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, მთავარი არის ოპერატორი როცა მუშაობს, მასთან არ მივიდეს ან ბავშვი, ან ცხოველი, ან რაღაცა. დანარჩენი პრეპარატის გამოყენებას არავითარი საფრთხე არ მოსდევს. და ეს არის უსაფრთხო, ანუ დაბატნო მამკა, ჩვენ საუბრობდი პროექტთან დაკავშირებით, რა ტიპის დახმარებას უწევთ? ანუ მე გულისხმობ, გასაგებია ეს რესურსებით, მაგრამ ფინანსურ დახმარებას რაც შეეხება, რა ტიპის დახმარებაზეა საუბარი?
ეცეთ ამ პროგრამის დამუშავების დროს ჩვენ სურსათისუნებლობის სამსახურთან ერთად გავიარეთ ის გეგმა თუ რა შეიძლებოდა ჩვენს ფარგლებში ამ ფინანსური დახმარების ფარგლებში ყოფილიყო. ჩვენ შევარჩიეთ მე მგონი ყველაზე ბოლო მოდელი და ყველაზე ესეთი უსაფრთხო ტექნიკური აღჭურვილობა, რასაც შემასხურებლას ვიძახით, ეს არის სოლო 423, რისი პრაქტიკაც, რისი გამოყენების პრაქტიკაც საქართველოში უკვე არის. ჩვენ მოახერხეთ ის, რომ მომაკლეს ვადებში დაახლოებით ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან ერთად და უნებლობის სამსახურის ხელშეწყობით დატრეინინგდა დაახლოებით 3000 ოპერატორზე მეტი, რომლებიც მთელ საქართველოში გაწევენ ამ შესხურების პროცესს, სამუშაოებს. აი მე წეღან მოვისმინე, რომ რაღაც სკაფანდრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამას მინდა კიდევ გამოვეხმაურო. ესე ჩვენი ხელშეწყობით მოხდა ამ აღჭურვილობის შეძენა, თვითონ ოპერატორების აღჭურვილობის შეძენა, რაც არის ეს კომბინიზონი, სათვალე, რესპირატორი, ხელთათმანები, ყურსაცმენები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და კიდევ მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ ეს არის ჩვეულებრივი, ნორმალური პრაქტიკა, როგორც ბატონმა ზურებმა აღნიშნა, პეს მენეჯმენტთან ურთიერთობის დროს. ესე უნდა ხდებოდეს, თუნდაც შაბიამნით, აი ჩვენთან რო გავრცელებული არის შაბიამნით წამლობა ოპერატორს, ეს აუცილებლად უნდა კონდეს. და მითუმეტეს, როცა USAID არის ამ პროგრამაში ჩართული, USAID ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს თვითონ ოპერატორებს და რასაკვირველია გარემოს უსაფრთხოებას. სპეციალისტები გადამზადდნენ ადგილებზე, ვინც აწარმოებდნენ ამ რასაკვირველია ადგილებზე მუნიციპალიტეტებში. მე ბედნიერება მქონდა, რომ დაახლოებით ორი კვირის განმავლობაში დავსრებოდი ამ პროცესს და მინდა ვთქვა, რომ სურსათის ეროვნულმა სამსახურმა ძალიან ძალიან დიდი შრომა გასწია ამისათვის, ჯერ რომ მოემზადებინა თავიანთი სპეციალისტები და შემდეგ მუნიციპალიტეტების ადგილობრივი სპეციალისტები, რისთვისაც მე მათ დიდ მადლობას ვუხდი. მადლობთ. მზარია სტუდიაში, მოვისმინოთ შეკითხვა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობათ. კითხვა მაქვს ესეთი, მაინტერესებს, რამდენად საზიანოა ეს წამალი ფუტკრისთვის? მადლობთ. ბატონზურა. ყველა ქიმიური საშუალება, რომელიც გამოიყენება მცენარდაცვაში და დარეგისტრირებულია საქართველოში, რა თქმა უნდა, ფუტკარზე მავნეა. მაგრამ უნდა დავიცვათ ამ პრეპარატის მოხმარების დროს ფუტკრების უსაფრთხოება. ეს რაში გამოიხატება? არ უნდა შესხურდეს ყვავილოვანი მცენარეები, ეს ერთი, და მეორე, არ უნდა მოხვდეს ფუტკარი შესხურების დროს შემასხურებელი აგრეგატის ჭავში. დროს, მაგრამ რა დრო უნდა გავიდეს და უშვათ, რომ იმ ტერიტორიაზე თუ მოხდება ფუტკარი, არის თორემისთვის? ფუტკარი ახლა იყანება ყვავილოვან მცენარეებს, პრეპარატს გააჩნია რეპელენტური ფისება, ანუ ის აფრთხობს ფუტკარს, ანუ შესხურებიდან, როგორც კი შეშრება ეს ფოთოლს 2-3 საათის შემდეგ და ფუტკარი მივა ამ ადგილზე, ის მას სუნი აფრთხობს ამ პრეპარატის, ის არ ეკარება. მეთუმეტეს თხილში, სადაც გამთავრებულია დიდეხანია ყვავილობა, თხილი ახლა არ ყვავის. საშიშრება იმისა, რომ ფუტკარი მოიწამოს თხილში, არ არსებობს, ხოლო დანარჩი მცენარეებს ჩვენ რა თქმა უნდა არ ვწამდით. ჩვენ ეს პროექტი მხოლოდ და მხოლოდ ხორციელდება თხილის პლანტაციებში. ამდენად, მოგებულებით 6000 ჰექტარი ეს დღეისათვის შეწამული და პრობლემებით ფუტკართან დაკავშირებით არცა და არ ქონია. ეს 6000 ჰექტარი არის იქ, სადაც არ არის მოსახლეობა და ცალკე ფართობებია, თუ საკარმიდა მონაკვეთშიც შედის ამ 6000 ჰექტარში? რა თქმა უნდა, ძირითადად საკარმიდა მონაკვეთები და სწორედ ჩვენ საკარმიდა მონაკვეთებში გვაქვს პრობლემა მავნებელ დაავადებების გავრცელების, ვინაიდან საკარმიდა მონაკვეთებში არ ხორციელდება წამლობები და ამიტომ ის წარმოადგენს რეზერვაციას. მითუმეტეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ფაროსანა იზამთრებს ადამიანის საცხოვრებელ ბინებში, სადგომებში და ის გამოზამთრებიდან არ მიდის შორს და შედის იმ კულტურებში, რომელიც არის საკარმიდა მონაკვეთებთან ნაკვეთებში. ანუ ეხა ამ პრეპარატის საშუალებით შესაძლებელია მისი ლიკვიდაცია, განადგურება, თუ მაინც შდება რაღაც კერები, რომ აი რა პროცენტულად რა ის არსებობს, რომ მიზანი არის დავწიოთ პოპულაციის რიცხვნობა, ვინაიდან ძალიან მაღალი არის ამჟამად საქართველოში. ეს რა თქმა უნდა 1-2 წელიწადში არ მოხდება. ჩვენ ვყავთ დიდი გამოცდილება ამერიკულ თეთრ პეპელასთან ბრძოლის და 10 წელი მომანდომებით ჩვენ ამ მომნებლის დამარცხებას, რომელიც ახლა არ არის საქართველოში საბედნიეროდ.
ვფიქრობთ რამოდენიმე წლიანი მუშაობა დაგვჭირდება. Мы чаурдები თუ შეიძლება. ჩვენმა მოწვეულმა სპეციალისტებმაც თითქმის ზუსტად იგივე გამიმეორეს, რასაც ბატონი ზურა ვიბძანებს და ეს არ არის ერთწლიანი პროცესი. მე მინდა ვთქვა, რომ ამ პრაქტიკულ ღონისძიებებთან ერთად, რაც ახლა მიმდინარეობს, აი სწავლობები პარალელურად მიმდინარეობს უკვე სამეცნიერო მუშაობაც, ამას ჩართული არის აგრალური უნივერსიტეტი, მისი სტუდენტები, სხვადასხვა ინსტიტუტები. Уахлоэс мамавалში მოხდება ჩვენი პროექტის მეშვეობით ამ ხალხის გადამზადება კიდევ ერთხელ ამერიკაში, როგორც ახალგაზრდა სპეციალისტების, ისე პრაქტიკოსი სპეციალისტების, რომ შემდგომ წლებში გასწიონ ამ საფრთხის მენეჯმენტი და ამავე დროს ჩვენი პროექტის ფარგლებში შერჩეულია რამოდენიმე სადემონსტრაციო ნაკვეთი, სადაც აგრალური უნივერსიტეტის სტუდენტები პრაქტიკულ მეცადინეობებს და პრაქტიკულ თეორიულ დასკვნებს აკეთებენ ამ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებების შესახებ. მე იმის თქმა მინდა, რომ ეს არ არის ერთწლიანი პროცესი, ეს არის მრავალწლიანი პროცესი და იმედი მაქვს, რომ აერთობლივი ღონისძიებებით მას დავამატებთ. თუმცა წელს ვინც დავშოთ ისარგებლებს ამ სიკეთით და შეწამლოს თავის საკარმი და მონაკვეთს, თუ ეს იქნება მითვის მოსავლის აღების დროს დანაკარგი რამდენი რამდენზია პროცენტულად? ესე იგი, საუკეთესო შედეგი არის 5%-მდე დანაკარგის შემცირება. შარშან, როცა ღონისძიებები არ ტარდებოდა, დაახლოებით ეს უცხოელი სპეციალისტების გათვლებით $50 მილიონი ზარალი მიადგა მარტოთხილში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ 5%-მდე, ესე იგი, დანაკარგების შემცირება არის კარგი შედეგი, რასაც რამოდენიმე წლიანი მუშაობა ჭირდება. მსმენელი ახაზა მოვისმინოთ შეკითხვა. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. აი, მოგესალმებით. გამარჯობა. იცით რა მაინტერესებს? მე გისმენთ თქვენ და ეს აზიური ფაროსანა მხოლოდ დასავლეთ საქართველოსია გავრცელებული თუ აღმოსავლეთში? მადლობა და რატომ არ ვებძვით დავუშვათ თუ არის ეს აღმოსავლეთ საქართველოსშიც? აგისმენ. მინდა მოგახსენოთ, რომ სწავლობით სამუშაოებს წინ უძღოდა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რასაც ქვია მონიტორინგი. ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან თავდაპირველად თუ ამერიკაში შეიჭრას მამდებელი პლანტაციები იწამლებოდა 15 ჯერ და ამ პროცესის შედეგად ისინი ჩამოვიდნენ 2 წამლობამდე. ამ პროცესს ქვია მონიტორინგი, სპეციალური და სერის ხაფანგები, დამჭერები, ფერომონიანი დამჭერები, რომელიც ასევე შეგვიძინა USAID-მა, ეს ამერიკული ფირმისა და დაახლოებით 88,000 ფერომონი იქნა ჩამოტანილი საქართველოში. ეს ფერომონები განთავსდა ყველა წერტილში, საქართველოს ყველა რეგიონში, რათა დაგვედგინა სად არის ეს მავნებელი გავრცელებული და სად არის ის სიმჭიდროვე, სადაც უნდა ჩატარდეს ღონისძიებები. ანუ ჩვენ იმის თქმა მინდა, რომ ქიმიურ წამლობებს ზეპირად არ ვახორციელებთ. ან შეისწავლეთ ადგილზე. ვახორციელდება მონიტორინგის საფუძველზე, იქ სადაც ხაფანგზე იყო დაჯერილი 10 ან 10-ზე მეტი ზრდასრული ინდივიდი, იქ აუცილებელია ღონისძიების გატარება. ეს არის მავნებლების ეკონომიკური ზღვარი, ანუ ის ზღვარი რაოდენობა, რომელიც უკვე სიას მიაყენებს და აღმოსავლეთ საქართველოში, სამხრეთ საქართველოში ასევე განთავსებულია ფერომონები იმისთვის, რომ დავადგინოთ არის თუ რა გავრცელებული ამ რეგიონებში. საბინაროდ ჯერჯერობით ინფორმაცია ამ რეგიონებში გავრცელების არ აქვს და ჩვენ ყოველ ბონეს ხმარობთ, რათა ეს მავნებელი არ გადმოვიდეს აღმოსავლეთ საქართველოში, სადაც მიხელეობა ძალიან დიდ სიას მიაყენებს. და ყველაზე მეტად მაინც დასავლეთ საქართველოში სად არის სამეგრელო ითქვა? ყველაზე ცხელი წერტილი არის დასავლეთ საქართველოში, სამეგრელოს რეგიონი, სადაც საიდანაც ალბათ გავრცელდა ეს მავნებელი. აჭარაში არა? აჭარაში არის, მაგრამ ის რაოდენობა არ არის. და მინდა გითხრათ, რომ ეს პროექტი ხორციელდება ასევე გალის რაიონში, აფხაზეთში. რამოდენიმე დღის უკან ჩვენ გადავეცით მთლიანი აღჭურვილობა, რომელიც 6000 გექტრის დასამუშავებლად არის გათვალისწინებული. თანახმარიან ისინი? და წამოვიდნენ, ესე ვთქვათ, ამჟამადებაზე, თანამშრომლობაზე და მე მგონი კარგ ჩვენი მეშვეობით კარგ შეიძლება დიალოგს ჩაეყაროს საფუძველი. ისინი თანახმებიანია, რა თქმა უნდა, ნაწილს გალის რაიონს მოახვან და დანარჩენს აფხაზეთის სხვა ტერიტორიებზე. მოგესალმებით, მავნებელმა საზღვარი არის ის, ეს არის ბუფერული ზონა. თუ არ მოახდინეთ ამ მავნებლის ლიკვიდაცია გალის რაიონში, რა წამლობაც არ უნდა განახორციელოთ აქეთ ტერიტორიაზე, მაინც გადმოვა. 6000 აღჭურვილობა გადაეცა. 6000 ჰექტარზე. ჰექტარს აღჭურვილობა, თავისი წამლის. დასამუშავებელი პრეპარატები, აღჭურვილობა
დამცავი საშუალებები ის რაც საქართველოს ტერიტორიაზე ხორციელდება, ხორციელდება აფხაზეთის ტერიტორიაზე. გასაგებია. და მაინც მე მაინტერესებს მოსახლეობის აქტიურობა როგორი უნდა იყოს, ანუ თქვენ თავად იცით ეს ლოკაციები, მიდიხართ ადგილას თუ შეტყობინებებს იღებთ თუ როგორ, ანუ ვინც არის დაინტერესებული რომ მე არ მithkoms და გამოჩარო ეს არის უფასოდ, ანუ ამაში არავინ არაფერს არ იხდის, ხო? მინდა გითხრათ რომ ფონიზებები ფაქტურად დაიწყო შარშან, როცა ექსპერტები ჩამოვიყვანეთ, დაიბეჭდა ძალიან დიდი რაოდენობის ბუკლეტები, სადაც ცხელი ხაზის ნომრები არის მითითებული რეგიონების მიხედვით, 24 საათიან რეჟიმში ოპერატორები ღებულობენ მოსახლეობიდან ინფორმაციას, ანუ რეკავენ ცხელ ხაზზე და ის ადგილები, სადაც იყო ოფშოთ დიდი რაოდენობით აღმოჩენილი ეს მამლებელი, ან ოფშოთ ნიმფის ფაზა მითითებული იყო იქ აღმოჩენილ შემთხვევაში, ცხელ ზარებზე ჩვენი სპეციალისტები ახორციელებდნენ ადგილზე მიშლოს და გარკვევას ეს მავნებელია თუ არა. სწორედ აი ამ ღონისძიებების ასას ერთვა მონიტორინგი და მოსახლეობის ჩართულობა, ინფორმაციის მიღება და საკმაოდ მაღალი იყო აქტივობა, რამოდენიმე 1000 ზარი ფიქსირდებოდა ყოველ კვირის განმავლობაში. ამ მონაცემების საფუძველზე ჩვენ დავიწყეთ ქიმიური წამლებების განხორციელება. უახლოეს მომავალში ასევე ჩავერთები, უახლოეს მომავალში ალბათ დასრულდება ელექტრონული ბაზის შექმნა, რომლითაც ელექტრონული მისამართები ექნება ყველა ხაფანგს. აქვს უკვე ელექტრონული მისამართები ყველა ხაფანს. ეს ინფორმაციის მიღება, დამუშავება მოხდება ელექტრონულად, რაც სურსათის ეროვნულ სამსახურს ძალიან გაუადვილებს, როგორც ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებებს, ასევე სხვა მავნებლებთან ღონისძიებებს. და ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. ანუ მე როგორც ვთქვი, ეს არ არის ერთწლიანი პროექტი, რომელშიც არის ვებსაიტი ჩართული, ანუ ეს გაგრძელდება მომავალში, თუ შედეგებიდან გამომდინარე იქნება. გასაგრძელია, გაგრძელდება, ჩვენ აუცილებლად უნდა მივიყვანოთ ეს საკითხი იმამდე, როგორც ბატონი ზურაბი ბრძანებს, რომ რაღაც მინიმუმამდე შევამციროთ გავრცელების პოპულაცია, რაშიც USAID და RI პროექტი ყოველთვის აქტიურად იქნება ჩართული თავისი კონსულტაციებით თუ რამე და სხვა დახმარება დაჭერდა. სმენელია ხაზზე და ძალიან ცოტა დრო რჩება გადაცემის დასრულებამდე. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. ესე იგი, გასაგები აზიური ფაროსანა, მაგრამ ხილის სხვა დაავადებებზე, როგორიცაა ტკიპა და ხარაბუზა, ამასთან დაკავშირებით გასაკეთებს ხელისუფლება ამ მათი პრევენციის მიზნით. მადლობა. გადაცემის პირველ ნაწილში ბატონო ზურაბმა ისაუბრა ტკიპებთან დაკავშირებით, მაგრამ უფრო მეტად აინტერესებს მენელს, გისმენთ, ანუ რა საკეთებს ამ კუთხით ხელისუფლება? ხო, ნუ კითხვა იგივე შეიძლება დავსვათ სხვანაირად. ვაზის ჭრაკი როცა არის კახეთში ან ვაშლის ქეცი, რა საკეთებს ხელისუფლება? ეს უშუალოდ ფერმერების მოვალეობა არის თამიან ნაკვეთებში განახორციელო ღონისძიებები. კვირტის ტკიპა არ არის საკარანტინო ობიექტი, სახელმწიფო მხოლოდ და მხოლოდ ახორციელებს საკარანტინო ასე ვთქვათ მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ ღონისძიებებს. ეს რას ნიშნავს? რომ გავრცელებულია დაუშვათ მავნებელი ერთ რეგიონში და სახელმწიფო ახორციელებს ღონისძიებებს, რომ სხვა რეგიონებში არ გავრცელდეს. აი ეს მონახაზი არის დღესდღეობით, მაგრამ ის მავნებელ დაავადებები, რომელიც მოსახლეობაშია დღესდღეობით და სადაც კახეთში 12-ჯერ 15-ჯერ აკეთებენ წამლობას, ატარებენ. ხოთეშურს ეს წამლობის კულტურა მაინც უფრო აღმოსავლეთ საქართველოსია კარგად აპროპირებული, დასავლეთ საქართველოში ნაკლებად. სამწუხაროდ აი ღაზაფხულზე ხილის პანტაჟიაში მოფუსფუსე ადამიანები ვერ ნახეთ დასავლეთ საქართველოში. ძალიან სამწუხაროა. სამაგრეთ არიან აგვისტოში, როდესაც მოსავლის აღების პერიოდია. ხო და ამას ისეთვე მოვლაჭირდება, როგორც ჩვეულებრივად სასწავლო სხვა კულტურებს. ხო, მე კიდევ გავიმეორებ, რომ თხილში არის 4 მავნე ორგანიზმი, რომლის წინამდე მინიმუმ 4-ჯერ უნდა ჩატარდეს წამლობა. მინიმუმ 4-ჯერ. ხო, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც ფინანსებთანაც არის და დაკავშირებული. ერთი არის, რომ არ ცოდნა და მეორე არის ფინანსებში შესაძლოა იციან ადამიანებმა, მაგრამ არა აქვთ ამის საშუალება, რომ აწარმოონ. აი, ამას წელი ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში ფერმერი ინტერვიუ იყო ფერმერთან და ის ხომ და ესეთ კითხვას, აი, ჩემს საკარმიდამო ნაკვეთში, ჩემს ბაღში სახელმწიფომ დააგვიანა წამლობის ჩატარება. რაღაც გაუგება, არცეთ ქვეყანაში ესეთ რაღაც არ ხდება, მსოფლიოს არცეთ ქვეყანაში სახელმწიფო არ ერევა მავნე ორგანიზმების საწინააღმდეგო ღონისძიებებში, წავლობებში, მაგრამ საქართველოს თავობა უპრეცედენტო ზომას მიმართა და სხვადასხვაშორის USAID-ის ხელმძღვანელობა რომ ჩამოვიდნენ და შეაფასა ჩვენი პროექტის მიმდინარეობა RIP-თან ერთად, აღნიშნა რომ ესეთი მასშტაბის ღონისძიებები რომ გაეკეთებინა ამერიკის შეერთებულ შტატებს თავის დროზე, ეს მავნებელი ამერიკაში პრობლემა არ იქნებოდა. ანუ
შეფასება არის დადებითი შეფასება არის უმაღლესი. ფიქრობ რომ ამოდენ წელში ეს პრობლემა ამ პრობლემას დავძლებთ. და მაინც ამერიკაში როგორ რა ეტაპზეა ხა ეს პრობლემა? როგორც ბოლო მონაცემები გვაქვს, ამერიკაში შესხურების რაოდენობა დავიდა 2-ზე თუ 3-ზე. მაგრამ იქაც არიან ვინც აპროტესტებს მწამლობას. არა, მე მაგის ინფორმაცია დაზუსტებული არ მაქვს, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში სპეციალური სამსახურები არის, სამეცნიერო ჯგუფები არის შექმნილი, რომ სპეციალურად შეისწავლონ ეს პრობლემა, იმიტომ რომ არ არის ესე მარტივად გადასაწყვეტი. მას ეხა ენტომოლოგებს ჩემზე მეტი გამოცდილება აქვთ ამაში და იქ ბუნებრივი ინტერი უნდა გაჩნდეს შესაბამისი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარ ბიოლოგიური კვლევის მეთოდებია ჩატარებული, რაც უცბად ერთ წელიწადში და ორ წელიწადში არ ხდება. ამიტომ ვიძახი მე, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთწლიანი პრობლემა, ამას ჭირდება შემდგომი მუშაობა, როგორც პრაქტიკული, ასევე სამეცნიერო მიმართულებით. ეს ეხა თუ რა შედეგი დადგება, ამას უკვე თხილის მოსავლიდან გამომდინარე შევიტყობთ, იმიტომ რომ თქვენ ბზანეთ და ესეც სტატისტიკაც არის, რომ შარშან იყო მილიონობით ზარალი, წელს ამბობენ, რომ საკმაოდ კარგი მოსავალია. მე მსმენია ფერმერებისგან და ვნახოთ, ანუ ეს ნებაყოფლობით თქვენ მაინც რას ურჩევდით მოსახლეობას, რამდენიმე წუთში ვასრულებთ და შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს. საკმაოდ ნებაყოფლობით ღონისძიებებს არ არის ძულებითი, მაგრამ ჩვენ უბრალოდ ვაფრთხილებთ მოსახლეობას, რომ ღონისძიებების გაუტარებლობა შეიძლება 70% მოსავლის შეამცირდეს, როგორც მინიმუმი. და მინდა ბადა სადამდე, ანუ რამდენ ხანში უნდა მოესწროს ამ შეწამვლა, ანუ პერიოდი? დაახლოებით 15-20 ივლისამდე, ვინაიდან პრეპარატის ლოდინის პერიოდი გააჩნია, რომ შემდგომი წამლობა უკვე ნაშთი სახე დაგროვდება პრეპარატის მოსავალში, რაც ყოველდა დაუშვებელია და ამას ჩვენ კაცრად გავაკონტროლებთ, რომ არ დაერღვეს ეს ნორმები და მინდა მოსახლეობას მოუწოდო, რომ ღონისძიების მიმდინარეობისას ხელი შეუწყონ ოპერატორებს, მიაწოდონ წყალი და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი, სახლებს რაც შეეხება, იმიტომ რომ სახლებშიც არის ეს მწერი შესული. იქ რა ღონისძიების გატარება? არა, თქვენ არ ატარებთ, მაგრამ რას ურჩევდით, რა რით შეიძლება თუ ამ ამნებლისგან გათავისუფდნენ? თუ არის შესაძლებელი? ეს არის მექანიკური განადგურება ამ წერის, თუმცა ამ ღონისძიების შემდეგ ჩვენ სხვა ღონისძიება გვაქვს დაგებული, უკვე ჩვენი ძალები ჩავერთვებით, ჩვენი ტექნიკით. აქ ფუძულობაში მაგ თერმული ნისლის ტექნოლოგია, რომელიც ამერიკულ თეთრებლის რამდენი იქნა გამოყენებული. ეს ახალი პროგრამა, თუმცა უკვე შემოდგომით სახლებში შესვლის სეზონი დადგება, ასე ვთქვათ, მაშინ ჩავერთვებით ჩვენ. თქვენი ეროვნული სააგენტო ბიუჯეტი თავის ბიუჯეტით განახორციელებს ამას? გასაგებია. ეს ახალი პროგრამა. მე დავამატებით აი ამ კონკრეტულ შემთხვევასთან, აი სახლების პირობებში, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა კონსულტაციები იგივე ამერიკულ მხარესთან და ამერიკელ სპეციალისტებთან და ნუ სამწუხაროდ სხვა მეთოდი არ არსებობს გარდა მექანიკურისა, როგორიც ბატონმა ზურაბმა თქვა, იმიტომ რომ აი ცხელხაზზე ძალიან ხშირად მოდის ხოლმე ეს კითხვები, მეც ნახე და ამას ინათ იყო შემთხვევა, რომ ესე ცხელხაზზე დავრეკევ ერთ-ერთმა მოსახლემ დარეკა და ესე მითხრეს, რომ პერსასრუტით შეაგროვეთ და დამცინიანო ესე თქვა ამ ბატონმა თუ ქალბატონმა, აღარ მახსოვს, მაგრამ სამწუხაროდ ეს რეალობა არის, სხვა მეთოდია უბრალოდ არ არსებობს გარდა მექანიზურა, გინდა ცოცხით, გინდა პერსასრუტით და ასე შემდეგ და შემდეგ ფიზიკური განადგურებით. მეთოდი სამწუხაროდ არასდროს და ეს ხუმრობა ნამდვილად არ არის. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ გადაცემის სტუმრები იყვნენ სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსის მოადგილე ზურაბ ლიპარტია და რიპის პროექტის მენეჯერი მამუკა გაჩიჩილაძე. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრებით დაბრუნდებით. მადლობთ. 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 ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიკსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში,